მოკლედ, საბამ მითხრა რომ 4 წელი უკვე კალათბურთზე დავდივარო და ჩელენჯში შევეჯიბრებთ ეხა ერთმანეთსო. მე სამი თვე დავდიოდი როგორც იცით, გრანდიოზულ მასწავლებელთან და ახლა ვნახოთ ვისი ჩემი სამი თვე ჯდებოდა თუ ამის ოთხი წელი. ხო და ვინც გაიმარჯვებს მოკლედ იმისი არის აი ეს ქექე. სამ-სამი ვისროლ, დაიწყე პირველი. მიდი. ოპა, უპირატესობა გადმოვიდა ჩემ კი. დავიჭირე ეს. ცოტა ხნით, იმიტომ რომ ვერ მოგაგებინ. როგორ გოდერძი, ხალხო, გოდერძი. თუ სადმე მასწავლებელს ნახავთ სახელად გოდერძი, შედით აუცილებლად ისწავლეთ. ხო, ხედავთ სამ თვეში რეებს მივაღწიე. იდი. ო, ჩემი. რაც ერთი რო ჩავაგდო წააგე ჩათვალე. დამიჭირე. ეხა თვალებს რო დახუჭავენ ხოლმე ფილმში, ხო იცით რაღაც სიმღერა რომ მიდის და კაი მომენტები ცხოვრების, აი ეგეთი რაღაც მინდა. თაში. მოქმედა რა. არ იმოქმედა. მიდი, ბოლო შანსი გაქვს. ჩაგდო, ჩაგდო. თუ ჩავაგდე მოკლედ მე მოვიგე, თუ ვერ ჩავაგდე შენ. აჰა, შენ ქექი და გახსენე. ვა, ვა. აი ეს არის ხალხო ჩემი ბავშვობის მანქანა, ალბათ ჩემ ტოლებს ყველას გემახსოვრებათ.